ქალები მართლაც კონსერვატორები ვართ. Ჩვენ გძულს და გვეზიზღებას სისხლის ხურა, არამისთვის რომ მას ვერ შევძლებთ. Ჯერ ისეთი არაფერი არ მოუხდენია მამაკაცს, რაც ქალს არ შესძლებოდეს. Არამედ მისთვის რომ ჩვენს კაცთმოყარე ბუნებას ის სძაქს. Ეს სიტყვები კატო მიქელაძეს ეკუთვნის. 1906 წლიდან ის ბრიუსელში სწავლობდა, რის შემდეგაც პარიზში დასახლდა. იქ კატო ქალთა მოძრაობის ევროპულ გამოცდილებას გაეცნო. 1916 წელს საქართველოში დაბრუნებისთანავე დაიწყო ფემინისტური აქტიურობა. ეს ის ფემინისტური მოძრაობა არაა, თქვენ რომ გონიათ. ისინი იდეის სამსახურში სრულიად უანგაროდ იდგნენ და მსჯელობდნენ იმ პრობლემებზე, რომლის წინაშეც იდგა იმ დროს ქალი. 1917 წელს, ერთი საუკუნის წინ, მისი ინიციატივით გამოვიდა პირველი და საქართველოში ქალის უფლებების დამცველი ჯერჯერობით ერთადერთი გაზეთი ხმა ქართველი ქალისა. კატო მიქელაძის ფემინისტური აქტივიზმი სუფთა ფურცლიდან არ დაწყებულა. მე-19 საუკუნეში უკვე ყავდა აქტიური ქალები, რომლებიც ორგანიზაციებსაც კი აყალიბებდნენ. ასეთი იყო ქართველ ქალთა საქველმოქმედო ორგანიზაცია, ქალთა თანასწორობის საქართველოს კავშირი და ქართველ ქალთა საზოგადოება. ქრისტინე შარაშიძე, ანა სოლოღაშვილი, მინადორა ტოროშელიძე, ელისაბედ ბოლქვაძე, ელეონორა მახვილაძე. ესენი პირველი ქართველი ქალი პარლამენტარები იყვნენ. 1919 წლის არჩევნებისთვის სხვადასხვა პარტიის საარჩევნო სიებში კანდიდატებად სულ 40-მდე ქალი დარეგისტრირებულა. დამფუძნებელი კრების წევრის სტატუსი კი მხოლოდ 5-მა ქალმა მოიპოვა. საქართველოს დამოუკიდებლობის აქტს ხელს 3 ქალი აწერდა. ახლა ნახოთ, რა წინადადებები და პროგრამები აქვს სახელმწიფოს დღეს იმისთვის, რომ ქალი მეტად აქტიური გახადოს. მაგალითად, პოლიტიკაში. ცენტრალური საარჩევნო კომისიის საიტზე წავაწყდი ინიციატივებს ამ მიმართულებით. ევროპის საბჭოს, გაეროს ქალთა ორგანიზაციის და სხვა ავტორიტეტულ ორგანიზაციებთან ერთად აღმოჩნდა, რომ საარჩევნო ადმინისტრაცია აქტიურად ახორციელებს ხელშემწყობ ღონისძიებებს, სახელმწიფოსთან ერთად ნერგავს ბევრ ინიციატივას და საგანმანათლებლო პროგრამებს, რომ გაიზარდოს ქალთა წარმომადგენლობა როგორც პოლიტიკურ, ისევე საზოგადოებრივ ცხოვრებაში. საარჩევნო სიებში სქესთა შორის ბალანსის დაცვის მიზნით დამატებითი საჯარო დაფინანსებაც დაუწესებიათ. ამ და ბევრი საინტერესო ინიციატივის გაცნობის შემდეგ დამრჩა შთაბეჭდილება, რომ დღეს მხოლოდ და მხოლოდ ქალების სურვილზე, აქტივობაზე და ხშირად გამბედაობაზეცაა დამოკიდებული მათი რაოდენობის ზრდა პოლიტიკაში. თუ ქართველი ქალები საუკუნების წინ ახერხებდნენ ამას, ახლა მით უმეტეს უნდა შევძლოთ ის, რომ მათი ის მიზნები გავამართლოთ, რისთვისაც იბრძოდნენ ისინი საუკუნეების მანძილზე. Раз შეცვლიან ქალები თუ კი ისინი საკანონმდებლო ორგანოში პროცენტულად უფრო მეტად იქნებიან წარმოდგენილი, ისევე მაგალითად როგორც სკანდინავიის ქვეყნებში. Ვფიქრობ ძალიან ბევრ ამას. ქვეყანა არაერთ საკანონმდებლო ცვლილებას მიიღებს, რომელიც მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს ქვეყანაში ჯანდაცვის, განათლების სისტემას და მეტიც, გააუმჯობესებს როგორც ეკონომიკურ მდგომარეობას, ასევე ხელ შეუწყობს სამშვიდობო პროცესების გამყარებას. Რამდენიმე დღეში არჩევნებია. წლების განმავლობაში გვესმოდა ფრაზა: რა აზრი აქვს არჩევნების წასვლას, ჩვენს მაგივრად მაინც აირჩევენო. ბოლო წლებში ეს ფრაზა ჩაანაცვლა ჩერჩილის შეგონებამ: ცუდ ხელისუფლებას ირჩევენ კარგი ადამიანები, რომლებიც არჩევნებზე არ დადიან. Ამას ხალხი უკვე ხშირად იმეორებს და ერთმანეთს მოუწოდებენ აქტიურობისკენ. ეს ნიშნავს იმას, რომ ბოლო პერიოდში სამართლიანი არჩევნების ჩატარების მოლოდინია დიდი. ძვირფასო ქალბატონებო, თქვენი მომავალი წარმატება თქვენს მოქალაქეობრივ პასუხისმგებლობაზეცაა დამოკიდებული. თქვენს ერთ ხმას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს და ყველაზე მთავარი, იყავით აქტიურები. ეს ჩვენი ისტორიული მისიაა.